მოგესალმებით, დადგა კვირა დღე, საღამოს 10-ის ნახევარი, მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც გაჭირვებასა შინახარ და ვინც ჩვენ მოკითხვა საჭიროებთ, ვინც მარტოობასა შინახართ, უცხოეთში მყოფნი და ყველა ეს ადამიანი, ვისაც დღეს თქვენ გიჭირთ და მინდა მოგილოცოთ მარხვის დაწყება და ამასთან დაკავშირებით ძალიან საპატივცემო სტუმარი ყავს ჩვენ, მეუფე დანიელი ყავს დღეს მიტროპოლიტი, რომელმაც გაგვახარა ძალიან მისი სტუმრობით დაგლოცეთ თუ შეიძლება. მე დაგლოცოთ. დიდ მადლობას მოგახსენეთ მობრძანებისათვის და დღეს შენდობის დღე არის და რომ არ გვესაუბრა ამასთან დაკავშირებით არ იქნებოდა და პირველ ნაწილში თუ შეიძლება მეუფე რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენ ადამიანები მაინც სულ რაღაცნაირად ისე ვართ ხოლმე რომ სულ შენდობას ვითხოვთ შემდეგ იგივეს ვაშავებთ და აი ეს გაუთავებელი შენდობა უკვე იქცა ჩვენი ცხოვრების უბრალოდ სიტყვებად და მეტი არაფრად ამის განცდა თვისთა ცოდვათა ჩვენ არ გვაქვს და რაღაცნაირად ხშირად ვაწყენებთ ხოლმე ამ თბილ ქვეყანაში ამ საქართველოში ერთმანეთს და ხშირად გვიწევს ეს და მე ვფიქრობ რომ ამ დღეს არ უნდა დაველოდოთ ადამიანი ხო სულ ყოველ დღე შენდობის არის და არც უნდა დაიბოღმო და არ უნდა გაყვეს ხვალდაზე ეგრო მაინც არ უცადო რომ მარხვის დაწყებაა და ეხლა ვაპატიო შაშა რო ვიღაცა მაწყენინა ხო თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რას დაგვარიგებთ კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის მინდა მივესალმო ყველა მაყურებელს და მიულოცო მარხვის დაწყება დღეს მარხვის დაწყების წინა დღე, წინა კვირა ეს არის მიტევების კვირა, შენდობის კვირა. ამავე დროს ამ დღეს ეწოდება ადამის 60-დან განდევნის კვირა. ეს შენდობა, მიტევება და ადამის განდევნა ერთმანეთთან დაკავშირებულია. 60-ში ყოფი ადამიანი განიცდიდა აბსოლუტურ სულიერ და ფიზიკურ ჰარმონიას. მას არაფერი არ აკლდა, არც სულიერი, არც მატერიალური და იგი იყო მუდმივად ღმერთთან კავშირში და ეს კავშირი სულ უფრო და უფრო ძლიერდებოდა. იყო რასაკვირველია საფრთხე იმისა, რომ ეს კავშირი შეწყვეტილიყო, რის შესახებაც ღმერთმა გააფრთხილა ადამიანი. უთხრა, რომ ეს მოხდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი რაიმე ისეც ჩაიდენდა, რაც მისი ბუნებისათვის, მისი სულისათვის, მისი სხეულისათვის იქნებოდა საზიანო. და გააფრთხილა, რომ იყო რაღაცა რაც ესე აკრძალული იყო, მაგალითად გარკვეული ხის ნაყოფის მიღება იყო აკრძალული და ადამიანს უნდა ცოდნოდა, რომ ეს მას დააზიანებს და ამითი კავშირი გაწყდებოდა. ძალიან ძნელი წარმოსადგენია, როგორ შეიძლება ადამიანს ეს დაეშვა და ეფიქრა, რომ ვთქვათ, მიუხედავად ამისა, ეს კავშირი მაინც გაგრძელდებოდა, რა მოხდა, ესე იგი ადამიანის ცნობიერებაში ამის გაგება წარმოუდგენელია, მაგრამ ერთი მხრივ შეიძლება კიდევაც გავიგოთ, რომ ადამიანი არ იყო ჯერ სრულყოფილი, ის უნდა გამختارიყო სრულყოფილი. ანუ ეს კავშირი უნდა გამختارიყო ისეთი, როცა ადამიანს აღარ შეეძლებოდა ჩაედინა ცოდვა. ეს ჯერ არ იყო. აი ამისთვის ეს იყო პროცესი. 60-ში მყოფი ადამიანი ემზადებოდა სრულყოფისათვის, ისეთი მდგომარეობისათვის, როდესაც მას არასოდეს არ მოუვიდოდა აზრად რაიმე საწინააღმდეგო, გადაედგა ნაბიჯი ღვთის საწინააღმდეგო და ჩაედინა, დაერღვია მისი მცნება. და შესაბამისად ადამიანში იყო შესაძლებლობა, რომ მას არასწორი არჩევანი გაეკეთებინა, თუმცა რასაკვირველია, იყო შესაძლებლობა, რომ სწორი არჩევანი გაეკეთებინა. ამიტომაც ადამიანს თავისუფალი ნება მიეცა და მას თვითონ უნდა აერჩია ღმერთთან ყოფნა. ადამიანი არ იყო იძულებული ყოფილიყო ღმერთთან, თუმცა ეს ყოფნა მისთვის ძალიან კარგი იყო, მაგრამ ეს სიკეთეც მას თავისი ნებით უნდა აერჩია. ან თავისი ნებით უარეყო. ისევ ძნელია თქვა, როგორ მოახერხა ადამიანმა, რომ ამაზე უარი თქვა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს მოხდა. და აქედან ჩვენ კიდევ ერთხელ დასკვნა უნდა გავაკეთოთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან სულიერადაც და ფიზიკურადაც ძალიან ჯანმრთელი, ჰარმონიული, აი სიფრთხილე მას უნდა კონდეს, არ უნდა ასე თქვათ
გავიდეს საზღვრებს გარეთ, არ უნდა მიენდოს საკუთარ ინტუიციას, საკუთარ თავს, ადავი მიენდოს საკუთარ თავს და მან ვერ წარმოიდგინა რომ ეს მოხდებოდა, იმიტომ რომ ბოროტმა სულმა უთხრა რომ თქვენო არ მოხდებითო, თქვენო ღმერთებივით გახდებითო. და ღმერთმაც ეს უთხრა ადამიანს, რომ ადამიანი შექმნილია ხატად და მსგავსად ღვთის. ადამიანი უნდა მოვიდა ამ ქვეყანაზე, რომ გახდეს ვითარცა ღმერთი. და იცხოვროს ღმერთთან მარადიულად, როგორც მისმა მემკვიდრემ. თანა ხელმწიფება არის ღმერთთან მარადიული თანახელმწიფება არის ხვედრი ადამიანისა, რისთვისაც ღმერთმა გაამზადა ადამიანი. და ნახეთ, შმაკმა საწინააღმდეგო კი არ უთხრა, უთხრა რომ თქვენ გახდებით ღმერთებივით, მაგრამ სხვა გზით. უფრო იოლი გზით, უფრო მარტივი გზით და წუნდა ადამიანი და აირჩია ეს იოლი გზა, მარტივი გზა. რატომ უნდა ეცადა ესე იგი დიდი ხანს, როცა აგერ თავაზობენ რომ ეს მოკლე. და აი ამ ცდუნებამ მას დააკარგვინა სამოთხე. და დღეს არის სწორედ აი გახსენება იმისა, რომ თურმე ძალიან მაღალი სრულყოფილების ადამიანსაც კი, თუ იგი არ იქნება ფრთხილად, თუ იგი ესე ვთქვათ, ესე მიენდობა უფრო მეტად თავის თავს ვიდრე აბსოლუტურ ჭეშმარიტებას, რომელიც არის ღმერთი, მან შეიძლება ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს თავის თავს და ფაქტობრივად დაღუპვისათვის გაწიროს საკუთარი თავი. აი ამას გვეუბნება ეს დღე. და რა მოყვება ამას? განდევნის შემდეგ სამყარო, ესე იგი დიამეტრალურად საწინააღმდეგო სამყაროში აღმოჩნდება ადამიანი. ეს არის სამყარო, სადაც მას ყველაფერი ებრძვის, ბუნება, ესე იგი სტიქიური უბედურებანი, ცხოველთა სამყარო, თუ აქამდე ემორჩილებოდა ადამიანს, ადამიანი ღმერთმა შექმნა სამყაროს ძალებლად. მას ბუნება ემორჩილებოდა, ცხოველთა სამყარო ემორჩილებოდა, ყველაფერი ემორჩილებოდა და უცებ მისი მტერი გახდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დაირღვა ის ჰარმონია, რომელიც ღვთის მადლის შედეგად იყო სამყაროში. და ადამიანმა იხილა ეს ტრაგედია. და პირველი რაც აღმოხდა ადამიანს ეს იყო გოდება. რომ ის გოდებდა, რომ მანა ეს დაკარგა და სთხოვდა ღმერთს, რომ ღმერთს მისთვის შენდობა მიეცა. და რა მოხდა? ღმერთმა ადამი შეიწყალა. ღმერთმა, ესე იგი, გამოიჩინა საოცარი კაცმოყვარეობა, რომ ადამიანი, რომელსაც ყველაფერი მიცა, არაფრისგან შექმნა ღმერთმა, იმ ადამიანმა მას უღალატა. დაუჯერა ის მოწინააღმდეგეს, ბოროტ სულს, მის წინააღმდგომს. შეურაცხყოფა მიაყენა. მის სიტყვას, ესე იგი, უნდობლობა გამოუცხადა, უმადურება იმ დიდი სიკეთისათვის. აი საოცრება და აი ასეთ ადამიანს, რომელმაც ასე ფაქტურად ტრობა გამოიჩინა ღვთის მიმართ, ღმერთი აღუთქვამს გამოხსნას. ეუბნება, რომ დადგება ჟამი შენი ხსნისა და რამ გამოიწვია ეს აღთქმა? სინანულმა. და დღეს მის მოუწვინესობა, როგორც ტრადიციულად ხდება, სამების საკათედრო ტაძარში შენდობის ლოცვის წაკითხვის წინ, სწორედ ამაზე ისაუბრა, რომ წმინდა მამები ამბობენ, რომ თუ ადამი სამოთხეშივე შეინანებდა, ის არ დაკარგავდა სამოთხეს. ღმერთმა კითხა ადამიანს, რომ სადა ხარ ადამი? აი მე აქა ვარ, მაგრამ აი მე მწვენია რომ გამოვიდე შენ წინაშე, იმიტომ რომ შიშველი და რა იცი რომ შიშველი ხარ, ის აკრძალული ხის ნაყოფი ხوار გიჭამია და აიო შენ რო ცოლი მომეცი, მან მომცა და შევჭამე. ანუ ის კი არ თქვა რომ მე დავაშავე და მაპატია, გადააბრალა და ღვთისგაფალოდ ცოლს დააბრალა, მაგრამ თან ღმერთსაც დააბრალა, უთხრა რომ შენ მომეცი ისეთი ადამიანი, აი შენ ჩამაყენე ესეთ დღეში, ანუ ფაქტიურად თავი იმართლა და ღმერთი დაადანაშაულა. იგივე ევას კითხა და ევამ უთხრა რომ აი გველმა მაცდუნა, ანუ ყველამ თავი იმართლა. აი იქ რო ადამიანს ეთქვა რომ შევწოდე, უფალო, მაპატია, შევწოდე ადამიანს, ევას, ისინი დარჩებოდნენ სამოთხეში, ეს არის წმინდა მამების ასეთი სწავლება და მაგრამ
რადგანაც ეს ვერ მოახერხეს სამოთხეში, უკვე განდევნილმა ადამიანმა ეს მოახერხა. მან შეძლო და ის სწორედ სინანულმა ფაქტიურად მას იგი მაშინვე არა, მაგრამ გზა დაბრუნებისა კვლავ გაეხსნა მას. მიეცა გზა. ეს იყო აღთქმა, რომ მოვიდოდა მესია და ხსნელი, რომელიც დააბრუნებდა სამოთხეში, გაუხსნიდა სამოთხის კარებს, რომელიც ჩაკეტილი იყო ცოდვით დაცემის შედეგად და აი ამის მოლოდინი უკვე იყო დიდი ნუგეში, რომ ეს ზამი დადგებოდა კაცობრიობისათვის, არა მარტო იმ ადამიანებისთვის, ეს მოხდებოდა მრავალი ხნის შემდეგ, როგორც მოხდა რამოდენიმე 1000 წლეულის შემდეგ, მაგრამ რასაკვირველია ის, ვინც ფიზიკურად ვერ მოესწრებოდა, მათი სულები, რასაკვირველია, აღმოყვანილი იქნებოდნენ ჯოჯოხეთიდან, როგორც მოხდა ეს მაცხოვრის აღდგომის შემდეგ და აი ეს მოლოდინი უკვე იყო დიდი ნუგეში და ამ მოლოდინი ცხოვრობდა კაცობრიობის გარკვეული ნაწილი, ვინც დაიჯერა და ვისაც ჯეროდა უფლის აღთქმის იყო ამ მოლოდინში. და აი რა არის დღევანდელი შენდობის დღის მთავარი არსი? შენდობის დღის მთავარი არსი არის ის, რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ თუ ჩვენ გვექნება სინანული, განცდა საკუთარი ცოდვისა, ანუ იმისა, რომ უფლისგან მოცემული გზა სამოთხისაკენ, სასუფეველისაკენ ჩვენ ამ გზაზე გადაუხვიეთ და ამით დავაზიანეთ ჩვენი პიროვნება, გარკვეულად ჩვენი მოყვასიც უნებლიეთ, საზოგადოებაც. რომ ჩვენ თუ ამას ვაღიარებთ და ჩვენ ეს გვაწუხებს, ღმერთი გვიხსნის, გვაბრუნებს ამ გზაზე. ისევ გვაყენებს ცხონების სასუფეველი გზაზე და თუ ამ გზაზე დგეხარ, ეს იმდენად დიდი ბედნიერებაა, რომ შენ უძლებ ამ სოფლის გასაჭირს და ამიტომ შენდობის კვირა ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ვხარობდეთ, რომ მიუხედავად დაცემისა, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ღმერთთან დაბრუნებისა, თუ ჩვენ გვექნება უკმაყოფილება საკუთარი თავით, როდესაც ჩვენ ვერ აღვასრულებთ ღვთის სწავლებას, ვერ ვიცავთ მის ცნებებს და ყოველი ადამიანი თქვენ დასაწყისში სწორად ბრძანეთ, რომ შენდობის კვირა, იმიტომ კი არ არის, რომ მაინდა-მაინც ამ დღეს ვითხოვოთ შენდობა ღმერთისგან, ერთმანეთისგან, ეს ყოველდღიურად ესე უნდა ხდებოდეს, მაგრამ აქ არის დაფიქსირება, რომ აი დიდი მარხვა იწყება და განსაკუთრებით ყოველ დღე უნდა ითხოვდეს ადამიანი ღვთისგანაც და მოყვასისგანაც შენდობას. ყოველ დღე უნდა ხდებოდეს, რომ მისი არასწორი თუნდაც მცირე რაღაც არასწორი ქმედება მასას აზიანებს, მაგრამ მოყვას აზიანებს და ღმერთს გულს ტკენს, იმიტომ რომ მას სილდება, მის სიყვარულს ფაქტიურად თუ არ თლიანად არ უარყოფს, ძალიან ამცირებს და ფაქტიურად ეს სიყვარულის ღმერთისადმი სიყვარულის დამცრობა, ღმერთისადმი სიყვარულის ასე ვთქვათ არ გამოცხადება, უმადურება. ამიტომ ადამიანს ეს უნდა აწუხებდეს და განსაკუთრებით ამაზე ჩვენ ვფიქრობთ დიდ მარხვაში და რატომ მაინდა-მაინც დიდ მარხვაში? ყოველ მარხვაში ვფიქრობთ და არა მარხვის დღეებშიც ვფიქრობთ, მაგრამ არის დღეები, როდესაც ჩვენ განსაკუთრებული ძალისხმევა გვმართებს. რატომ მაინდა-მაინც აღდგომის წინ? იმიტომ რომ აღდგომა არის ყველაზე დიდი დღე წლის განმავლობაში, რომელმაც ადამიანი დააბრუნა სამოთხეში. აღდგომა არის ჩვენი სამოთხეში დაბრუნების დღე. აღდგომა არის სასუფეველის კარების გახსნის დღე. და აი ყოველი ადამიანი, რომლისთვისაც ბიბლიური სწავლება, ღვთის არსებობა არის, ასე ვთქვათ, მისი მრწამსი, ამ დღეს უყურებს როგორც აი საბოლოო დასასრულს, ცხოვრების დასასრულს, მიზანს. ჩვენი მრწამსი ესე მთავრდება მოველი აღდგომა სამკვდრეთით და ცხოვრებასა მერმისა, მისა უგუნესასა, ამინ. ესე იგი, სწორედ აღდგომის წინ განსაკუთრებული ძალისხმევა გვმართებს სინანულისა, რომ ვითხოვოთ შენდობა, მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი. რომ ეს არის არა მარტო თხოვნა იმისა, რომ ღმერთმა მოგვიტევოს, არამედ თხოვნა იმისა, რომ მოყვასმაც მოგვიტევოს. იმიტომ რომ თუ მოყვას გულის ტკივა, უფალი ამბობს, რაც ერთი მცირეთაგანს უყავითო, ის მე მიყავითო. ადამიანი არის ხატი და მსგავსი ღვთისა და შესაბამისად, თუ ჩვენ ადამიანს ტკივილი მივაყენეთ, ირიბად ჩვენ ღვთის ხატს მივაყენეთ
და შესაბამისად უფალს მივაყენე და ამიტომ ადამიანსაც უნდა შენდობა ვთხოვოთ და საერთოდ როცა ადამიანს გულს ტკენთ, მისი განკურნება მხოლოდ სინანულს შეუძლია მიტევების შენდობის თხოვნა შეუძლია. როცა შენ თხოვ ადამიანს შენ მე შენ მიყვარხარ, მე შენ არ მოგეკეცი სწორად და მე ეს მაწუხებს. და იმ ადამიანს უხარია და ის ბედნიერია და ეს კავშირი აღდგება. მაგრამ არის კიდევ ერთი საოცარი მომენტი. შენ შეიძლება შეუნდო ითხოვო შენდობა, მაგრამ არ შეუნდო. ასეთი რაღაცაც ხდება. აი, დაწყენი ხარ ძალიან და მოვიდა ადამიანი და შენდობას თხოვს და არ შეუნდო. ეს კიდევ უფრო დიდი ბოროტებაა, ვიდრე რომ არ ითხოვ შენდობა. იმიტომ რომ ესე იგი შენ გაქვს შესაძლებლობა რომ ადამიანი გაანთავისუფლო აი ამ ტვირთისაგან და შენ თუ არ შეუნდობ მას, შენ ჩადიხარ ბოროტებას. ამიტომ პირდაპირ წერია სახარებაში, თუ გინდათ რომ თქვენ გეპატიოთ თქვენი ცოდვები, თქვენს ყველას უნდა აპატიოთ. აი ეს არის დღევანდელი დღის არსი, რომ გვინდა ჩვენ რომ ამ დიდ მარხვაში ჩვენი ცოდვები გვეპატიოს, რომელიც სამწუხაროდ დიდად თუ ბევრად ყოველ დღე მეორდება. ჩვენ უნდა სხვას მიუტევოთ. და აი ჩვენ ვხედავთ რას? ჩვენ ვხედავთ რომ ადამიანს უჭირს მიტევება და ტოტალური განკითხვა, ტოტალური. განსაკუთრებით საერთოდ ეს ადამიანს ახასიათებდა ყოველთვის, სამწუხაროდ ყოველთვის ახასიათებდა. მაგერ კაენის და აბელის პირველი ადამიანები, რომლებიც ღმერთთან ახლოს იყვნენ, იქ იყო ეს განკითხვა, ძმა განიკითხა, ძმის ასე ვთქვათ სიკეთე არ გაუხარდა, პირიქით გული ეთქინა, რომ ძმას ჰქონდა წარმატება, მას არ ჰქონდა და შესაბამისად ესე იგი ეს განკითხვა ძალიან ძიმე რამ არის, განკითხვა ფაქტიურად არის იძულვილის დასაწყისი მოყვასისადმი. და შესაბამისად რა გამოვიდა, რომ ჩვენ ესე იგი რეალურად აი განკითხვა ნიშნავს არ მიტევებას. შეიძლება ადამიანზე თქვა, რომ აი ეს საქციელი ცნების დარღვევაა და ღმერთო უშველე ამ ადამიანს გამოიყვანე და აი მადლობა ღმერთს რომ მე არ ჩავიდინე ეს. ანუ შენ და გიხაროდეს შენ იმიტომ კი არ ასე ვთქვათ არ ჩაიდინე ეს რომ შენ უკეთესი ხარ. შენ ღმერთმა დაგიფარა. და განკითხვა არის კიდე ამ პარტავნეა. ჩვენ გონია რომ აი ჩვენ სხვაზე უკეთესი ვართ. და ეს არის ძალიან ცუდი და ამიტომ არ მიტევება ძალიან დიდი ცოდვა. და ეს არის აი ამ დღის მთავარი მიზანი, რომ ვითხოვოთ შენდობა ღვთისაგან, მოყვასისაგან და ჩვენც მიუტევოთ ყველას, თუ გვინდა რომ საბოლოოდ მოგვეტევოს და აღდგომის დღეს ჩვენში მოხდეს ჩვენი სულიერი აღდგომა, ჩვენი ახლიდან დაბადება. ძალიან დიდი მადლობა ესეთ ლამაზი ახსნისათვის და ძალიან ბევრი რამ და ბევრმა ადამიანმა გაიგო და მოეწონებოდათ ეს თქვენი აზრი და მომეწონა ძალიან და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენეთ. მე უფე ზუსტად ვიცოდი რომ ესეთი ლამაზი ეთერი გამოვიდოდა და შემდეგში რაღაცა ესეთი ჩვენ ადამიანები მაინც სულ დაკავებული ვართ მართლა აი ქამის სიტუაციაში ვარ თქვენი თქმის არ იყოს და სულ რაღაცა აი მამისადმი უკმაყოფილებით ის იმ ადამიანებისადმი ჩვენ და მისი კეთეს ჩადიან სულ ყოველთვის ვართ უმადურნი სულ ყოველთვის გვინდა რომ რაღაცა მეტის ღირსები ვიყო თვითონ თითქოს ამას ვიმსახურებდე და ამ შემთხვევაში მინდა მოვიყვანო ის მომენტი რომ აი ჩვენი უწმინდესისადმი ხო რახანს თქვენ ეხა მიტროპოლიტი ბრძანდებით თუ შეიძლება იმასთან დაკავშირებით რომ კითხოთ რა რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის მის სიკეთის არ დამნახველი რა ესე რომ თქვა და ძალიან ბევრი ის მუსირებს ამ ბოლო ხანებში თითქოს ყველაფერი მის საწინააღმდეგოდ არის ყველა ტელევიზიაში ყველა ადამიანი გამოდის და ამ ადამიანს ერთი ის ავიწყდებათ რომ გამოვიდნენ და თქვან რომ ხალხო ეს უწმინდესი რო არ ყოფილიყო ჩვენ სად ვიქნებოდით ან რა დაგვემართებოდა აქამდე ან ჩვენი ეკლესია რა დაემართებოდა ეს არავის არ ახსოვს რა გონიათ რომ იმას იმსახურებენ რომ უწმინდესმა და თქვენ იმ სასულიერო პირებმა ვინც მის გარშემო ხართ თქვენ ვალდებული იყავით და ესე გაატარეთ თელი ცხოვრება ესე ხო არ არის ხო ეს სიკეთე არავის არ ახსოვს და ჩვენ ყოველთვის ვარ დაუნახავები და ვართ იმ მომენტში რომ სულ რაღაცა გვინდა რომ რაღაცა მამას ნაკლი უპოვოთ თუმცა ამ ნაკლს ვერ უპოვით იმიტომ ჩვენ ძალიან ცუდი შვილები ვართ და ცუდი შვილები ვერც ვერ პოულობენ კაი ადამიანს ნაკლს და ამ შემთხვევაში ძალიან გული მწყდება როცა არის მეუფე ესეთი თემა რომ აი თუნდაც ჟურნალისტები კითხვებს არასწორად სვამენ რაც აი
ძალიან გამიხარდა თქვენი პასუხი იმის მიმართ, რომ ძალიან იაფფასიანად საუბრობენ, რომ შემდეგი პატრიარქი ვინ იქნება, თითქოს ეს უკვე მოვითავეთ, მოვიძულეთ, მორჩა მოღვაწეობას, ეს ეპოქა რაღაცა ჩაიარა. აი რა შეიძლება ამასთან დაკავშირებით უთხრეთ, იმიტომ რომ ისე გული მტკივა, რომ აი თითქოს აი რაღაცა დანას მირტყავენ, იმიტომ რომ შემდეგი პატრიარქი ვინ იქნება, ამ კითხვის გამეორება ჩემთან პირადში თავშიც არ მინდა. იმდენად ჩემთვის ამაზრზენია ეს კითხვაც და თვითონ სიტუაციაც, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია ჩვენი პატრიარქის შემდეგ რამე ისეთი რაღაცა, რომ აი ჯერ ეს კითხვა როგორ უნდა დასვა საერთოდ ნორმალურად მოაზროვნე, უბრალოდ აი მშობელი რო ყავს იმ ადამიანმაც კი, რომ აი მშობლის მიმართ ესეთი უპატივისცემლობა რაღაცა ხო უნდა იყოს დაცული, ხო? ამასთან დაკავშირებით იქ ბრძოლა ტახტისათვის და ყველაფერს ვცდილობთ, რომ ვატკინოთ ჩვენ უწმინდეს გული. ამ ასაკში შესულ ადამიანს, აი ყველაფერს ვცდილობთ, რომ რამე დაუშავოთ. აი რა შეიძლება, იმიტომ რომ ეს ძალიან მოგვეკითხება ჩვენ და მე შეიძლება ჩვენ ვინანოთ, აი თუნდაც აი შენდობაზე რო არის საუბარი, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი ალბათ ინანებს მე რომ აი ეს ნაბიჯები გადადგა, ხო? და თქვენ გაწონასწორებული ისეთი პასუხი გაეცით, რაც აი მართლა იყო ღირსეული, ნაკითხი ადამიანის პასუხი. ძალიან არ მიყვარს ხოლმე ეს პიშკევა, მაგრამ ძალიან მაგარი პასუხი გაეცით და რო არ კითხოთ ისე და თუ შეიძლება აქაც რო გაიმეოროთ და დაგვარიგოთ ამასთან დაკავშირებით, როგორ მოვიქცეთ, იმიტომ რომ ჩემ და სამწუხაროდ შეიძლება ვიღაცა ეკლესიის მტერი იქ რუსთავიორზე, ტაბულაზე, სადღაც გამოვიდეს და ძალიან ცუდი რაღაცები ილაპარაკოს, ვიღაცები არიან თაქირავებული ისეთი რაღაცა ბრბოარი, რაღაც სექტა, რომელიც ამას პირდაპირ იმაშვებია, რა ქვია, აწვევიან ამაზრს, მაგრამ ის ადამიანები, ვინც არიან ჩემ და სამწუხაროდ მორწმუნენი, ეკლესიაში დადიან, ზოგი სასულიერო პირიც არის, ხო? აქვთ ესეთი მოსაზრებები და ესეთი აზრი, რომ აი შემდეგი პატრიარქი ვინ იქნება, ხვალვინ მოვა ვიზია, აი რას, აი როგორი დაბალი დონის აზრები მუსირებს, მე უბრალოდ მერიდება კიდევაც ამის გამეორება. თუ შეიძლება ბოდიში გიხდით, აი ეს დრო როცა წავიღე, რომ თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რას დაგვარიგებთ თქვენ როგორც ღვთისმთავარი და უწმინდესის გვერდში მდგომი ადამიანი? მე გეთანხმებით იმაში, რომ ეს თემა არის აქტუალური იმ თვალსაზრისით, რომ ეს თემა ძალიან უპირველეს ყოვლისა ძალიან სახიფათოა ამ თემისადმი არასწორი დამოკიდებულება საზოგადოების ქართული საზოგადოებისთვის და ზოგადად საქართველოში მცხოვრები მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ იცით როგორ რაღაცა რაც უფრო მაღალი რანგის პიროვნებას ვეხებით და მას ასე ვთქვათ ვაფასებთ და მით უმეტეს არასწორად ვაფასებთ, მით უფრო იზრდება პასუხისგებლობა. ფსალმუნში წერია, რომ ჩემ რჩეულსო ნუ შეეხებითო. ესე იგი ძალიან აქ უკვე პიროვნებაზე აღარ არის ლაპარაკი, უფლის რჩეულზეა. ესე იგი ირიბა ჩვენ უფალს რაღაცნაირად საყვედურობთ, უფალს რაღაცნაირად უკმაყოფილებას გამოვთვალთ და ისევ უმადურებას. და მე მინდა გაგახსენოთ ბიბლია ისევ და ისევ, რომელიციც ეს მაგალითები არსებობს და მეტყველებს იმაზე, რომ ადამიანთა შორის როგორც ცალკე პიროვნებაში მით უმეტეს თუ ეს ცოტა ესეთი მასშტაბურია და საზოგადოების დიდ ნაწილს მოიცავს, ეს კიდევ უფრო საშიშია. პერიოდულად არის ესეთი გონების დაბნელების მომენტები. და რა იწვევს ამას? რასაკვირველია, ამას იწვევს ისევ და ისევ ის უხილავი ბრძოლა ბოროტი ძალისა, რომელსაც სურს რომ ადამიანი ღმერთს დააცილოს. ღმერთს მოწყვიტოს და თავის თუ ადამიანი ღმერთს დასცილდა, მასში აღარ არის ის ძალა, რომლითაც ის გაარჩევს სად არის კეთილი და სად არის ბოროტი, ის ავტომატურად აღმოჩნდება ბოროტი ძალის გავლენის ქვეშ. დღეს პატრიარქმა თავის ქადაგებაში რამოდენიმეჯერ გაიმეორა, რომ რა არის სულიერი ცხოვრების მიზანი, ეს არის რომ ადამიანში არის მიდრეკილება როგორც სათნოებისაკენ, ასევე საწინააღმდეგო მიდრეკილება. აი ამ მიდრეკილების გამო დაეცა ადამი. და ადამიანის მიზანი რა არის, რომ დაძლიოს ეს მიდრეკილება წოდვისადმი და პირიქით განამტკიცოს სწრაფვა სათნოებისაკენ.
და ამ მდგომარეობას ქვია ბრძოლა. ბრძოლა ორ, ასე ვთქვათ, დადებით და უარყოფით, ვთქვათ, მიზნებს შორის. მაგრამ აი მეორე ერთ მხარეს, დადებით სათნოების მხარეს არის უფალი. უფალი გვეხმარება ჩვენ სათნოების აღსრულებაში. მაგრამ მეორე მხარეს, აი მიდრეკილებას რა განაპირობებს, რა ეხმარება იმ მიდრეკილებას? არსებობს ბოროტის სული, რომელიც არის წინააღმდეგო ღვთისა და თუ ეს მიდრეკილება აჯობა სათნოებისაკენ მიდრეკილებას და სწრაფვას, ბუნებრივია ის ადამიანიც წყდება ღმერთს. და ეს ბრძოლა ადამიანის გულში არის ბრძოლა კეთილსა და ბოროტს შორის. და ადამიანმა უნდა ძლიოს აი ამ ბოროტებას. და შესაბამისად აი სწორედ ამ პატრიარქმა თქვა საოცარი სიტყვები, რომ ეშმაკიო ბრძენი არისო. ადამიანი თავისი გონებით ეშმაკს ვერ მოერევა. ადამიანი ეშმაკს მოერევა ღვთის გონებით. და ღვთის გონება რომ შემოვიდეს ადამიანში, ამისთვის ადამიანი უნდა დაუახლოვდეს უფალს. სათნო ცხოვრებით უნდა იცხოვროს. აი ეს არის ქრისტიანული ცხოვრების აზრი. ბრძოლა საკუთარ თავთან, საკუთარ თავში არსებულ მიდრეკილებასთან ცოდვისადმი. და თუ ადამიანი იბრძვის, ის იმარჯვებს. თუ ადამიანი და აი ხშირად კითხულობენ, რა საჭიროა ეკლესიური ცხოვრება, ხო? ესეთი კითხვა იბადება. ეკლესიური ცხოვრება საჭიროა იმიტომ, რომ სწორედ ეკლესიაში ღებულობს ადამიანი იმ ძალას, რომ თავის თავში დაამარცხოს ცოდვილი მიდრეკილება. არა მარტო ძალას, ცოდნასაც. მაგრამ ნახეთ რა საინტერესოა, ცოდნა მაგალითად შეიძლება, აი მაგალითად ბიბლია ზეპირად იცოდეს, ვთქვათ, არა მორწმუნე ადამიანმაც. ძალიან კარგად იცოდა, არიან მეცნიერები, ბიბლია იციან, ვთქვათ, კულტურა იციან ქრისტიანული და შეიძლება აი არაჩვეულებრივად იცოდნენ, მაგრამ არ ჰქონდათ წმენა. ანუ ცოდნა ჯერ კიდევ არ არის საკმარისი. ცოდნას სჭირდება ღვთის მადლი. და ეს ღვთის მადლი მოიპოვება ღმერთთან კავშირში, რომელიც ყარდება საიდუმლო ღვთისმსახურების საიდუმლოებებით. და შესაბამისად, აი თუ ეს ჩვენ გვინდა რომ ეს დავამარცხოთ ჩვენ თავში, ჩვენ გვჭირდება მადლი, რომელიც საფუძველზეც ჩვენ გვეძლევა ცოდნა და ეს ცოდნა და ძალა ღვთისა ჩვენ მოგვიტანს გამარჯვებას. აი სწორედ აი ეს პატრიარქმა რა თქვა, რომ შენ იცოდე, რომ შენ შეიძლება გონება დაგიბრუნოს. რატომ არის დღეს ჩვენი საზოგადოება ამ მდგომარეობაში და თუნდაც ბიბლიაში არაერთი მაგალითი მინდა გავიხსენო ახლა, ვთქვათ, მოსეს პერიოდი, როცა ებრაელები გამოყვანილი იქნა, ესე ვთქვათ, ეგვიპტის მონობიდან 4 საუკუნე იყო და იტანჯებოდა ებრაელები და ღმერთმა გამოუგზავნა ასეთი საოცარი წინამძღოლი, რომელსაც გამოყავს თავისუფლების ქვეყანაში მიყავს ეს ებრაელები და უცებ გზაში, ესე იგი ამბოხება იწყება მოსეს წინააღმდეგ, რომ ვთქვათ, ეხლა საჭმელი გვაკლია, ეხლა ეს გვაკლია, ეს გვაკლია. ზოგმა ისიც კი გაბედა და თქვა, რომ კაცო არ ჯობდაო, იქო დავხოცილიყავითო, აქო შივრები ვიხოცებითო, იქ მაინც ხორცი მაინც მქონდაო, აქ საჭმელიც არა გვაქვსო. თუმცა მოსემ ბევრჯერ სასწაულებრივად საკვებიც და ესე იგი წყურვილიც დაუკმაყოფილა, მაგრამ ესე იგი ადამიანი უმადურია. ადამიანი ძალიან, ესე ვთქვათ, ხშირად ძალიან არასწორად აფასებს მოვლენებს. ივიწყებს იმ სიკეთეს, რომელიც მან ღმერთმა მიანიჭა თავისი რჩეულების ხელით და რაღაც პატარა განსაცდელის გამო, ესე იგი, მხოლოდ და მხოლოდ აი ამ განსაცდელის თუ ტკივილის გამო შეუძლია რაღაცნაირად აი საყვედური გამოთქვას, განიკითხოს და უარყოფითი აღმოაჩინოს რაღაცა, ნუ მცირე ძალიან და აი ეს თლიანად ამ სიკეთის სასწორზე საპირისპიროდ გადაწონოთ მთელი სიკეთე. ეს საოცრებაა, მაგრამ ეს ხო გონების დაბნელებაა და ეს რატო ხდება? იმიტომ რომ ადამიანები არ ცხოვრობენ სულიერი ცხოვრების წესით. მათ არა აქვთ ის ძალა, მადლი, რომელიც დაიცავს ამ შეცდომისაგან, აზროვნებისაგან. და აი მეორე მაგალითი, მაცხოვარი შედის იერუსალიმში, მას ხვდებიან ასეთი სიტყვები, ოსანა მაღალთაში და ღმერთსა, კურთხეულვარს მომავალი სახელით. ის აღიარის როგორც მოსული, ესე იგი, უფლის სახელით, როგორც ხსნელი, როგორც მესია და რამოდენიმე დღეში ეს იგივე ხალხი იძახის ჯვარს აცუეგე. ჯვარს აცვამს ქრისტეს. და ასე იყო მთელი წინასწარმეტყველების მიმართ. რა ხდება? რატომ ხდება ეს?
და რა გასაკვირია, რომ რაც უფრო დიდია წინასწარ, უფრო დიდია დაპირისპირება. რატომ? იმიტომ რომ ვიღაცა უხილავი ძალა ამ შემთხვევაში აღვივებს ადამიანში რას, რომ მან დაინახოს უარყოფითი და თავისი ტკივილის სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვა სახის ტკივილი ჰქონდათ, სულიერი, ფიზიკური, მიზეზად დაანახოს ეს ადამიანი. და შესაბამისად, რაც უფრო დიდია პიროვნება, აი ეს მის მიმართ რაღაცა ესეთი უნდობლობის, უკმაყოფილობის განცდის, ასე ვთქვათ, შექმნა, ეს არის ეშმაკის საქმე. და ის ამას აკეთებს თუ ადამიანი არ არის დაცული რითი, სული წმინდის მადლით. და ჩვენ რა აღმოვაჩინეთ, თქვენ აქ ახსენეთ, რომ არა მარტო ის ადამიანებს ჯერ კიდევ ვერ ახერხებს დედა ეკლესიის წიაღსთან უკვე სიახლოვეს, სამწუხაროდ უჭირს საზოგადოებას. ეს ჩვენ არ უნდა გაგვიკვირდეს, ჩვენ გამოვიარეთ უმძიმესი მემკვიდრეობა გვაქვს ჩვენ სულიერი, ეს ხო დექრისტიანიზაციის 2 საუკუნე. ქრისტიანობას სულ ებრძოდნენ და სულ უნდოდა ჩვენი გამოსულმანება, მაგრამ ჩვენ ვიცავდით თავს და ვიგრევდნენ ეკლესიებს, მონასტრებს, რასაკვირო, მაგრამ ჩვენ ამას აღვნიშნეთ. რა ის სულიერი, ასე ვთქვათ, ცხოვრების წესის აღმოფხვრა კიდე სხვა რამეა, ვიდრე ფიზიკური დევნა ეკლესიის. აქ არ იყო მარტო ფიზიკური დევნა, აქ იყო სულიერი დექრისტიანიზაცია და ამ დექრისტიანიზაციის ნაყოფი არის სულიერად გაუცხოებული რწმენასთან და მით უმეტეს სულიერ ცხოვრების წესთან საზოგადოება. ამიტომ ის დაუძლურებულია, მას ადვილად манипуლირებს უხილავი ბოროტი სული და ძალიან ბევრ ადამიანს გონია რომ სიკეთეს ამბობს. გონია რომ რაღაცა უყვარს პატრიარქი, მაგრამ აი იცავს თვითონ პატრიარქს. თვითონ პატრიარქს იცავს. აი პატრიარქი კარგია, საყვარელია, მაგრამ ამ შემთხვევაში აი მან ეს ვერ დაინახა, რომ მას ეს ვიღაცა ცუდად მოექცა, ვთქვათ. და ეხლა ამას განცდა აქვს იმისა, რომ აი ეს იცავს პატრიარქს, ვის ვიცავთ ჩვენ პიროვნებას, რომელმაც სასწაულები მოახდინა 40 წლის მანძილზე, ყოველდღიურ სასწაულებს ხედავდით მისგან აღსრულებულს და დღესაც ყოველი დღე სასწაულია, ეს არის მოწამე, ცოცხალი მოწამე. რომელიც სულ ჯვარზეა გაკრული და აი 40 წლის მანძილზე გვინახავს, რამდენი გვინახავს ესე იგი მის მიმართ უმადურება ეკლესიის გარეთ მყოფი ადამიანის დაპირისპირებული ეკლესიის ადამიანი თუ თვითონ შვილების მხრიდან ერის ადამიანის გვინახავს შემთხვევა რომ რაიმე მას საყვედური ეთქვას ვინმეს მიმართ. გინდა სასულიერო პირის მიდან ერთხელ საყვედური ვინმეზე აუგი ეხსენებიოს ან რაღაცა წენა გამოეხა არასოდეს აი დაეჩივლოს რაღაცა გვინახავს არასოდეს ამას ყველაფერს ითმენს და ერთხელ როდესაც მორიგი ესეთი თავდასხმა იყო მის პიროვნებაზე პატრიარქის პიროვნებაზე ეს 40 წლის მანძილზე სულ იყო ეს თავდასხმები და სულ იზრდებოდა ეს თავდასხმები და აი შარშანდელმა წელმა როდესაც ჩვენ მადლიერება უნდა გამოგვეხატა რომ მართლაც გამოგვიყვანა აი ვითარცა ეგვიპტის უდაბნოდან ამ საბჭოთა კავშირიდან გამოგვიყვანა ჩვენ სულიერი მონობიდანაც გამოგვიყვანა და ფიზიკური მონობიდანაც და მადლობა უნდა გვეთქვა ელემენტარულად და ამ წელს ატყდა ყველაზე დიდი ესე ვთქვათ კრიტიკა მაინდა-მაინც ეკლესიის რომ აი თურმე ეკლესიაში არის არეულობა და პატრიარქი თურმე ვერ აკონტროლებს სიტუაციას და მოხუცდა და აი სამარცხვინო ესე იგი აზროვნება ეს არის უგუნურება მეტი არაფერი და რასაკვირველია ეს შესაბამისად ხდება იმიტომ რომ ესე იგი ადამიანები აი სწორედ უნდა სიკეთე მაგრამ გამოდის ბოროტება იმიტომ რომ ისინი ენდობიან თავის თავს ისინი ენდობიან თავის პირად ინტუიციას და აკლიათ რა სიმდაბლე ნიშნავს როცა ადამიანი აღიარებს რომ მასში ღვთის გარეშე არც ერთი სათნოება არ იმოქმედებს, არ გამოვლინდება. მხოლოდ ღმერთის დახმარებით შეიძლება რომ სათნოება გამოვლინდეს. რეალურად და აი ეს გვაკლია ჩვენ და შესაბამისად თქვენ წარმოიდგინეთ არა თუ ეკლესიის გარეთ ყოფია და შიგნითაც. ამიტომ აქ შემოდის პრობლემა. ვართ კი ჩვენის ეკლესიური წესით ცხოვრები ადამიანები თუ ეს ეკლესიურობაც ხშირად ჯერ კიდევ გარეგნულია. მე პირადად ხო ცდილობ და მინდა რომ აი თქვათ ღმერთმა დამიფარა რომ აი პატრიარქი განვიკითხო საჯარო. თუმცა
გულში შეიძლება ჯერ კიდევ მრევლი რო ვიყავ, რაღაც არ მომწონდა და მე თქვა, რომ აი ესე კი არა, ესე უნდა იყოს, მაგრამ ღმერთმა დამიფარა ამისგან, რომ ეს საჯაროდ მე თქვა და შესაბამისად მე მასწავლა ღმერთმა, რომ ეს არის ბოროტისგან აზრი, რომელიც გატყუებს შენ და უნდა რომ შენ შეცდომაში შეგიყანოს. და მე ღმერთმა დამიფარა, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე არ ვთვლი, რომ მე ესე ვთქვათ, ვარ, ესე ვთქვათ, ისეთი კარგი ღვთისმსახური, როგორც უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ გურც კი იფიქრებ, რომ შენ შეიძლება სწორად განსაჯო, შენ შეიძლება რაღაც დამაკმაყოფილებელი იყოს, შენ იმწოდას კვდები ადამიანი. იმიტომ რომ მუდმივი სწრაფვა უნდა იყოს სრულყოფისაკენ და აი სადაც ეს შერდება, სადაც ეს მინდობა საკუთარ თავზე ხდება, ღვთის შიში თუ გააქრა და რა არის ღვთის შიში, როცა გეშინი არ დაკარგო სიყვარული, ღმერთისადმი და ღმერთისა შენდამი. არ დაკარგო ეს კავშირი. აი ეს არის შიში ღვთისა, თორე ის კი არა რომ ღმერთი ახლა რაღაცა დაგჟის. ჩვენ ვჯით ჩვენ თვითონ, ჩვენ თავს. ჩვენ როცა განმეშორებით ღმერთს, ამის ვჯით ჩვენ თავს. ღმერთს არ უნდა ჩვენი დასჯა. და ერთი ნიუანსი, ესე იგი ეს უმადურება ყოველთვის იყო, ყველა წინასწარმეტყველის მიმართ იყო და რაც უფრო დიდი იყო წინასწარმეტყველი, მით უფრო დიდი იყო უმადურება. და ეს განმეორდა პატრიარქს და ეს სხვა შორის თან ლოგიკურია, მაგრამ თან დასკვნა აქედან, რომ ჩვენ რვინ ვართ, აი იმ ისტორიულ საზოგადოებებს მსგავსებით, რომელიც თავისი კეთილის მყოფელი, ღვთისგან მოვლინებული მხსნელი მიმართ გამოხატა უმადურება. და მე შენ ხდებოდა სინანული და მე ღრმად ვწამს, რომ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი აი გამოფხიზდება და მიხვდება, რომ მან გული ატკინა თავის მამას და შეინანებს ამას. აი ეს მან ხო არის ჟამი სინანულისა და მე მგონია, რომ ეხლა არის სწორად ის დრო, როცა ჩვენ უნდა შევინანოთ და ჩვენ უნდა ვეძებოთ არა ის, რაც სხვაში თქვა ნაკლი საკუთარ თავში უნდა ვეძებოთ. ვინ განიკითხავს სხვას, ვისაც საკუთარ თავში ვერ ხედავს ნაკლს, ვინც ვერ ხედავს ნაკლს საკუთარ თავში, ის განიკითხავს სხვას. თუ შენ ნაკლს დაინახავ და შეეცდები აღმოფხვრას, აღმოაჩენ, რომ არც თუ ისე ადვილია ნაკლის აღმოფხვრა და მე აღარ გაგიჩნდება სურვილი სხვისი განკითხვისა. სახარებაში საოცარი სიტყვები წერია, რომ თქვენო საკუთარ თვალშიო ვერ ხედავთ დირესო და სხვის თვალში ხედავთ ბეწვსო. ხო როგორ შეიძლება რომ ბეწვი დაინახოს, ძალიან ძნელია ბეწვი დაინახო და დირე როგორ შეიძლება რომ შენ თავში არ განიცადო. აი უგრძნობელია ადამიანი საკუთარი ნაკლისადმი და ძალიან გრძნობიერია სხვისი ნაკლისადმი და აი თქვენ ქამი ახსენეთ აქ. ეს არის ძალიან სერიოზული თემა და მე მინდა რომ ამით ეს საკითხი ესე დავაგვირგვინოთ, რასაც თქვენ კითხვა დასვით, რომ მე მაწუხებს ჩვენი საზოგადოების სულიერი მდგომარეობა და ბედი. რომ იგი არ აი ამ შეცდომის გამო, რომელშიც ის შეყვანილია ისევ და ისევ უხილავი ბოროტი ძალის, ეს იქნება ეკლესიის გარეთ თუ ეკლესიის შიგნით, საერო თუ სასულიერო ის ყველა ჩვენი ძმები და დები და ჩვენი სისხლი და ხორცია და ჩვენ არ უნდა განვიკითხოთ არავინ. მაგრამ მე მეშინია მათ გამო, რომ ძალიან არ დაისაჯონ. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ქამის მაგალითი. და ძალიან გავს ეს მაგალითი აი თუნდაც მისი უწვინესობისთან დაკავშირებულ მოვლენებს. ნოემ კაცობრიობა გადაარჩინა. სიცოცხლე კაცობრიობის გადაარჩინა, თავისი ოჯახის გადარჩენით გააგრძელა კაცობრიობის ისტორია. რა მისია აქვს ესე იგი კაცობრიობის წინაშე? ფაქტობრივად წინასახია ქრისტეს, ხსნელია, წარღვნას გადაარჩინა, ჯოჯოხეთს გადაარჩინა. და ყავს სამი შვილი. სემი, იაფეთი და ქამი. და ერთვენიერ დღეს, როდესაც უკვე დამთავრდება წარღვნა და ისინი გამოვლენ და ისევ ხმელეთზე დაბრუნდებიან და ესე ვთქვათ ცხოვრება მიდის, ნოე ზედმეტად სასმელს ზედმეტად მიიღებს და ესე იგი გაბრუებული სადღაც ვენახში ჩაეძინება და სამოსელი ესე ვთქვათ გაეხსნება და სიშიშვლე გამოჩნდება მისი. ამას იხილავს ქამი, ერთ-ერთი სამი ვაჟიდან ერთ-ერთი. და უცნაურია მისი რეაქცია.
ასეთი მამის, ასეთი უდიდესი პიროვნების წინაშე რაღაცა შენ თვითონ უნდა იგზნო შენი თავი უხერხულად, თორსა შენ მამას რაღაცა თქვათ რაღაც უარყოფითი რაღაცა ესე თქვათ გამოვლინდება რაღაცა თქვათ ან რაღაც თქვათ ტანსაცმელზე რაღაც ამოსელზე რაღაცა მიეცხება ისე შენ ხო არ უნდა დაიწყო რომ ნახეთ ჩემ მამას აი ტანსაცმელზე რა ტალახი შეხები აქვს შეხედეთ ხალხო რა სასაცილოა მამაჩემი ამ მდგომარეობაში ესე ხო არ უნდა თქვათ რომც იყოს ერთი თქვენ კარგად აღნიშნეთ რომ არც აგვაქვს ამის საფუძველი მაგრამ თქვათ არის თქვათ რაღაცა ხდება ნუ ჩვენ ადამიანები ვართ უცოდველი მხოლოდ ღმერთია და რაღაცა პატარ-პატარა რაღაც ადამიანური შეიძლება რაღაც გამოვლინდეს ოჯახში რაღაცა უხერხულობა რაღაც და გავიდა და დაიწყო ამის შესახებ ძმებთან მოურიდებლად სიცილი და ფაქტობრივად დაცინვა მამის და როგორ უპასუხეს ძმებმა ძმებმა არაფერი არ უპასუხეს მიხვდენ რომ ამასთან საუბარი არ შეიძლება რაღაც თქვათ დიდ ცოდვაშია წავიდნენ მამასთან და არა უბრალოდ ქურქები წაიხეს და არა უბრალოდ ქურქი დააფარეს რომ აი ეს აღმოეფრათ რაღაცა ეს უხერხულობა არამედ ზურგით მივიდნენ ანუ უკარსულით მივიდნენ და ესე დააფარეს რომ თავისი თვალისთვისაც არ მიეცათ უფლება რომ ეს ეხილათ ხო ესე იგი რამდენად მოწიწება აი რა არის სწორი დამოკიდებულება მამის მიმართ საერთოდ მოძღვრის მიმართ იმიტომ რომ ყოველი მღვდელმსახური მამა აი ეს არის მოწიწება მოგზალება და საერთოდ ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ გამჭვირვალობა ეს არ არის აბსოლუტური ასე ვთქვათ კატეგორია ის არის რაღაც მომენტში საჭიროა რაღაც სასარგებლო აუცილებლობა რა ყველგან და ყველაფერში ეს არ შეიძლება და შესაბამისად არის რაღაცა რასაც ადამიანმა თვალიც უნდა მოარიდოს გონების თვალიც უნდა მოარიდოს ფიზიკური თვალიც უნდა მოარიდოს და აი ეს ქამი აი ამ ცოდვის გამო ფაქტიურად ძალიან დიდი ღვთის რისკის ქვეშ აღმოჩნდა და მე მეშინია რომ ეს ჩვენი საზოგადოება არ აღმოჩნდეს ამ რისკის ქვეშ და მე მოუწოდებ ჩვენ საზოგადოებას რომ ნებსი თუ უნებლიეთ ჩაერთო აი ამ საუბრებში და რაღაცა კამათში და უნებლიეთ განკითხვებში იქნება ეს ეკლესიის მეთაური თუ სასულიერო პირი თუ სხვა საერო პირი რომ ეს შეინანონ და იფიქრონ თავის ცოდვაზე და ნახეთ როგორ ამბობს უფალი შენო ამოიღეო საკუთარი თვალიდან დირეო და იხილო აღმოღებად ბეწვისაო თვალისაგან მოყვას ანუ შენ რომ სულიერად ძლიერდები შენი მოყვასიც ამითი უკეთესი ხდება აი ესე ჩვენ ერთმანეთზე უნდა ვიზრუნოთ უპირველეს ყოვლისა საკუთარ თავში ბოროტების დამარცხებით და ეს არის უმტკივნეულო არა ჩვენ ვეუბნებით მაცადე მე უნდა ამოგიღო თვალიდან ბეწვი და ამ დროს მე ჩემთვის არ მიმკურნალია აი ეს არის მარტივი ჭეშმარიტება დიახ ძალიან დიდი მადლობა და თქვენ ახაც ბრძანეთ და თქვით რომ წერან რომ უწმინდეს მართლა არავინ არ განუკითხავს თან ესე იმა და ერთი ის მომენტი მახსენდება რომ უწმინდესი უყურებდა იმას რომ ჩვენ ხომ უმადური შვილები ვარ და სულ რაღაცა განუკითხავთ სულ რაღაცას ვეძებთ ხოლმე იმას ბეწს და უწმინდესი უყურებდა ისეთი მომენტი იყო მის წინააღმდეგ რაღაც გადაცემა იყო და ესე თქვა რომ მისი სახელი ამომიწერეთო რომ მოეხსენიებინა წარმოგიდგენთ ვიღაცა აი უტიფარი ადამიანი გამოდიოდა და ძალიან ცუდ რაღაცებს ლაპარაკობდა რაღაცა შეთხზულს ზღაპრებს რაც თვითონ არ იცოდა არც უწმინდეზე არც ჩვენ ეკლესიას და არც იმ სასულიერო პირებისაც ლანძღავდა მაგრამ გამოდიოდა რაღაცა დღეს არის ის დრო რომ ყველა ნაკლმა ზოგი ამბობს მეუფე და ზოგი იმაშება რომ კარგი პროცესიაო რომ ყველა ნაკლი თავს იჩენსო ну არის მომენტი რომ ზოგი ადამიანი მკოლდება შემდეგ ამ ყველა ნაკლის ჯერ არ ნაკლი არ ვიცი ხა რა ნაკლზეა საუბარი მაგრამ აი ეს მომენტი რომ ყველა ცუდმა ადამიანმა რაღაცა ფარდა მასკა თუ რაღაცა ნიღაბი აიხადა და გამოჩნდა ვინ არის ცუდი ვინ არის კარგი და საღი თვალი ამას ხედავს ხო ძალიან კარგიაო ზოგი ამბობს რომ პირიქით ცუდი არის და ადამიანებმა ეკლესია დაკარგეს ამის გამო და რაღაცა არაკომპეტენტური ადამიანები საუბრობენ ეკლესიაზე ის რაც მათ არიციან და რაც საერთოდ პირიქით აი გაბოროტებული არიან იმის გამო რომ არიციან და ამის გამო რაღაცას აი
რაღაცა პატარა თვითონ ვერ შედგნენ და რაღაცა სხვას უნდა რომ ვინც შედგა იმას აწყენინონ ის დააკნინონ და ადამიანების წინაშე ეკლესიის ავტორიტეტი შელახონ ის რაც ამდენი ხანი უწინდესმა შექმნა ხო და იმ სასულიერო პირებმა ვინც მის გარშემო ხართ ხო აი ამ შემთხვევაში მამო აი ამ ადამიანებს თან ნიღაბი აქვს როგორ თქვენ რომ ბრძანებდით წეგან ის გამახსენდა რომ ისიც როგორ ნიღაბი აქვს ძალიან სამართლიანები არიან ვითომ და აი მაგარი ადამიანი ალაპარაკდა ეკლესიის წინააღმდეგ და მას ვერავინ ვერ უგებს ის დევნილია იმიტომ რომ მართალ სიტყვას ამბობს ეს მაგარი მოიგეს რა ეხლა რა აი ეს არის ბოროტი რომელიც მორგებული აქვს ეს ნიღაბი ვითომ ძალიან კეთილისა ამ დროს მე თქვენ კი არა მეც კი ვიცი იქ რა ბოროტები არიან და რაც უც საქმე ჩადიან ამით ეკლესიის წინაშე და შემდეგ წლებში ამდენად დააზარალებენ ამ ყველაფერს ხო და მე გვიჩვენებს სამწუხაროდ ეხლა ვერ ხვდები თქვენ იმ ადამიანებს ვინც გონიათ რომ ძალიან კარგები არიან ვითომ გამოდიან ტელევიზორში და რუსთავიორზე რომ აქებენ და იმაშვებიან რა ქვია რუსთავიორს და სხვა ადამიანებს რომ ლანძღავენ ხო და ეკლესიას რომ ლანძღავენ ხო ეს ადამიანები თუ შეიძლება აი ამასთან დაკავშირებით ამ ადამიანებს ასურჩევთ იმიტომ რომ მართლა ვიცი ეკლესიის წიაღშიც არ მინახია ეს ხალხი ესე იმა ზოგი მინახია მაგრამ გაბოროტებული დაბოღმილი ადამიანები თქვენ რას ურჩევთ თუნდაც იმ ჟურნალისტებს ვინც აი ზედმეტად აი ესეთ კითხვა როგორ შეიძლება დასვა და მე შეიძლება გთხოვოს რომ გეხვეწები რა უწმინდეს თხოვე რომ დამლოცოს ან დამალოცინე და ისეთ კითხვა სოს 5 წამში უსვასო აი ჩვენი პატრიარქის ვინ იქნება რაღაცა რომ უხერხულიც არის აი ამ შემთხვევაში ეს სიდინჯე როგორ დავიცვა და ეს ზომები მეუფე იმიტომ რომ თქვენ იმიტომ გეუბნებით ის ყოველთვის რაღაც უწმინდესისავით რაღაცა სტანდარტი გაქვთ ის რომ არ გადადიხართ ხოლმე ზომებს და ეს თქვენმა წლებმა და გამოცდილებამ მოგცათ ის რომ თქვენი პასუხები ძალიან ბევრ ადამიანს აკმაყოფილებს მადლობა ღმერთს რა და თუ შეიძლება მეუფე აი მათაც რომ ურჩიოთ ის რომ ძალიან აი თავზე ხელაღებო თითქოს ეს წმინდა კაცი გავაადამიანეთ ჩვენ და ჩვენში აღარ აქვს ფასი რა როგორც აი ქამა ნოერო მისთვის არ იყო რა და სხვა შვილებისთვის წმინდა იყო ხო და ჩვენ რაღაც გავაადამიანეთ ეს ჯვარცმული ადამიანი გავამიწიერთ დიახ გავამიწიერთ აი თუ შეიძლება რა აი ამასთან დაკავშირებით ისეთ გული მწყდება რომ აი გეფიცე რომ ხის წინაშე ლამის ცრემლი მომადგეს იმიტომ რომ მე არ ვიცი ალბათ არც იციან პატრიარქი ამ ადამიანებს ვინც ესე მის საქმეს განიკითხავს და ამაზე ქილიკობს საერთოდ მადლობა და ბოდიში გიხდით ესე რომ გამიგზავნა უბრალოდ ძალიან მინდოდა რომ ჩამმეყალიბებინა ეს კითხვა და კი ბატონო თქვენი კითხვა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი და საჭირო კითხვა იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვისაუბრეთ იმ შეცდომებზე რომელიც შეიძლება დაეუფლოს ქრისტიანულ საზოგადოებას ანუ როცა ჩვენ მოსე გავიხსენეთ წინასწარმეტყველები გავიხსენეთ მაცხოვრის მაგალითი გავიხსენეთ ჩვენ ლაპარაკობდით მორწმუნე საზოგადოებაზე რომელსაც შეიძლება დაეუფლოს ის რომ თავისი ღვთისგან მოვლინებული რჩეულის მიმართ მადლიერების მაგივრად გამოხატოს უმადურება და სისასტიკეც კი ჯვარზეც გააკრას მის წინასწარმეტყველები მრავალი ფიზიკურად გაანადგურეს ჩვენ ეს ვიცით მაცხოვარი ჯვარზე გააკრეს და შესაბამისად ეს ეხებოდა იმ საზოგადოებას რომელიც თავს მორწმუნედ თვლის და როგორ შეიძლება რომ მორწმუნე საზოგადოებაში ეს მოხდეს ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ და ეხლა რა თქვენ დასვით კითხვა ეს არის ნაწილი რომელიც თავის თავს არ თulis მორწმუნე საზოგადოების ნაწილად. Ну, თქვათ, სხვა მხედველობა აქვს, თქვათ, აი, ან დეისტია, ან აგნოსტიკოსია, ან ათეისტია, ну, 1000 მიმართულება არის ახლა თანამედროვე სოფლიოში და ძალიან ბევრი თანამედროვე მოდერნული ფილოსოფიის მიმართულება ისეთია, არარელიგიურია. და ეს თუნდაც შეიძლება რელიგიურად ითვლებოდეს ვიღაცის თვალში, ჩვენი სასულიერო პირი იყოს, მაგრამ გადაცნომები ქონდეს გარკვეული. აი, მე ვამბობ, ვინც არ არის, იმიტომ რომ ვინც არის, ჩვენ იმაზე ვისაუბრეთ უკვე. ვინც რელიგიურია. ეხლა მე მინდა ვთქვა, ვინც არ არის, იმიტომ რომ ისინიც ჩვენი საზოგადოების წევრები არიან და პატრიარქი მათ თავის შვილებად აღიქვამს. მათ პატრიარქი აღიქვამს უძღებ შვილებად, რომელიც ქართული საზოგადოება ისტორიულად არის ქრისტიანული საზოგადოება. თუ ჩვენ საზოგადოებაში ადამიანი ქრისტიანულ წიაღს ცილდება, გადის ამ წიაღიდან. ეს არის უძღები შვილის სინდრომი. ადამიანმა, ესე იგი, უარი თქვათ მამის სახლში ცხოვრებას.
ეს სხვადასხვა მიზეზებით არის გამოწვეული. რასაკვირველია, არსებობს სუბიექტური მიზეზები და არსებობს ობიექტური მიზეზები. მე ვახსენე დექრისტიანიზაცია. 2 საუკუნეა ჩვენი სულიერი სამყარო ფაქტიურად დაირღვა, ჩვენი სულიერი ტაძარი დაინგრა. არა ფიზიკური, არამედ სულიერი პირველ რიგში. და ბუნებრივია, რომ ამის შედეგად ზოგმა ადამიანმა დაკარგა კავშირი ზოგადად სარწმუნოებასთან და ძალიან ბევრი მე გეტყვით, რომ განათლებული ადამიანი შეიძლება თავის დარგში კარგი სპეციალისტი, შეიძლება თავისი პრინციპების და მსოფლმხედველობის საფუძველზე ზნეობრივი ადამიანებიც კი არიან ესეთი ადამიანები. შეგვიძლია ვებუროტი იყენებს. რასაკვირველია იყენებს, მაგრამ ესე იგი ეს ადამიანები თავისი მწამსიდან გამომდინარე, თვლიან, რომ მათ უნდა შეაფასონ ღვთისმსახური, შეაფასონ და უნდა იყონ ობიექტური. მე არ ვიტყვი ისეთ ადამიანებზე, ვინც აი შეგნებულად სურს, რომ რაღაცა უმტროს ეკლესიას, ჩვენ ამ კატეგორიას არ ვეხებით, ერთმა მათაც უშველოს ის უკვე არის ადამიანი, რომ შეგნებულო. მე არ ვამბობ ასეთ ადამიანს, მე ვამბობ ადამიანს, ვინც ჯერა, რომ ის თავისი მწამსის საფუძველზე ეკლესიას შესაბამისად აფასებს და ობიექტურად აფასებს. აქ მე მათ მინდა ერთი რამ უთხრა, რომ და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ არ შეიძლება ყველაფერზე ილაპარაკოს. არსებობს კომპეტენცია. როგორც ახლა მაგალითად ყველა ვერ ილაპარაკებს, თქვათ ამა თუ იმ სნეულების, კურნების საშუალებებზე, თუ ის არ არის სპეციალისტი. ის კი არა, ერთი დარგის სპეციალისტი, თქვათ, ვერ ილაპარაკებს მეორე დარგის, თქვათ, სნეულებასთან დაკავშირებით, თუ ის სპეციალისტი არ არის. ამიტომ აქ არის კომპეტენციის საკითხი და რელიგიაზე საუბარი არ არის მარტივი. შესაბამისად, აქ ერთის მხრივ მათ არ აქვს კომპეტენცია, სამწუხაროდ ძალიან სერიოზული თემაა, ჟურნალისტების თემა, იმიტომ რომ ელემენტარული რაღაცების გარკვევა არ შეუძლიათ. ეს არ უნდა შეეხო იმ თემას, სადაც არ ახარ კომპეტენტური. დღეს ჩვენი საზოგადოება უბრუნდება რელიგიურ ცხოვრებას და არ არის ახლა უხერხული, რომ ბევრი რამე არ იცის საზოგადოების არც ერთმა წერომ, თუნდაც ჟურნალისტმა. ბევრმა მეცნიერმაც არ იცის. აი მაგალითად პარაკლისი და პანაშვიდი ხშირად შეიძლება აერიოთ. წირვა და პარაკლისი ერთმანეთში აერიოთ. წირვა არის, ესე იგი, როდესაც ხდება, სადაც ხდება ზიარება და პანაშვიდი არის მიცვალებულთა მოხსენიება. ეს არიციან, თან სასულიერო პირებსაც მიმართვაში მეუფე, მამაო საერთოდ არიციან წოდებებით. ეს იგი არიცი, მით უმეტეს ეკლესიის წიაღში მიმდინარე პროცესებზე საუბარი, ეს არასწორია. და მე მინდა მათ უთხრა, რომ ისინი ერთ დიდ შეცდომას ჩადიან. ისინი ცდილობენ, რომ სამოქალაქო საზოგადოების წესები შემოიტანონ ეკლესიაში. სამოქალაქო საზოგადოება იწვევს ყველას საჯარო განხილვისათვის ამა თუ იმ საკითხის. მაგრამ ეკლესია არ იწვევს ყველას. ეკლესია იწვევს თავის წევრებს. ამიტომ მე როგორც ღვთისმსახური თუ ეკლესიის წევრი ვღებულობ იმ მოწვევაში მონაწილეობას და შემიძლია იქ ვივიღო მონაწილე თქვა ჩემ, მაგრამ მე თუ არ გიწვევ შენ რატომ შემოდიხარ იმ სივრცეში, რომელიც საჭიროებს იმ სივრცის ცოდნას და კომპეტენციას. შენ არ შეიძლება განიხილოს რელიგიური თემა, საეკლესიო ცხოვრების სწავლება თუ წესი, ესე იგი, რომელშიც შენ არ მონაწილეობ. ამიტომ აი აქ არის ერთი შეცდომა, რომ ისინი ცდილობენ სამოქალაქო საზოგადოების წესებით იმსჯელონ ეკლესიაზე, რაც შეჭრა და ძალადობაა, გარკვეული ძალადობაა და მათთვისაც საზიანოა და საზოგადოებისთვისაც სარგებლობა ამას არ მოაქვს. ძალიან დიდი მადლობა მეუფე, თქვენ მე ხალ წეგან გეუნებოდით, რომ 2 საათი მინდა თქო, რომ გქონდეს თქო და აი ამ 2 საათს აუხვალო და ესე გავიდა ჩვენი 1 საათი სამწუხარო ჩვენდა და აი 2 წუთი დარჩა და არ შეიძლება რომ კიდე ურჩიოთ იმ ადამიანებს, იმიტომ რომ ამ ცოდვის ხარისხი რამხელა ისინი ვერ ხვდებიან. და შემდეგ შეიძლება მისი ბაბუის ნაჭამა ტყემალმა შვილიშვილსო კვილი მოჭრაო და აი ესეთი მომენტი შეიძლება მოვიდეთ, რომ წინ დახვდეთ ეს ყველაფერი და ძალიან მტკივნეულად თან და თუ შეიძლება აი უბრალოდ რა ლოცვა კურთხევას მისცემთ და რას უნდა დაიმორჩილონ ან უნდა ქნან იმისათვის, რომ თუნდაც თვითონ მიხვდნენ იმისა, რომ დამნაშავენი არიან და რაღაცას ბოროტულს აკეთებენ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ზოგს გქონია, რომ სიკეთეს აკეთებს ამით.
ალბათ არსებობს ასეთი მარტივი ფორმულა. არა განიკითხოთ. რადგანაც მხოლოდ და მხოლოდ ადამიანი თავის თავში თუ ეცდება რომ აღმოფხრას ნაკლი დაინახავს რომ მთელი ცხოვრება არ ყოფნის ამისთვის და თუ ადამიანი საკუთარ თავში ებრძვის ბოროტებას მას საზოგადოებისთვისაც სიკეთე მოაქვს და ასეთი ადამიანები არიან თავდაბალნი, არიან ასე ვთქვათ მშვიდნი და ძალიან დიდი ნაყოფი აქვთ მათ, იმიტომ რომ ასეთი ადამიანი ინანიებს ცოდვას და ღმერთი პატიობს და ავსებს სულიწმინდის მადლი და ზუსტად ეს დიდი მარხვა არის ჟამი სინანულისა და მე მინდა რომ აი საზოგადოებამ სულიერად საკუთარ თავზე გადაიტანოს ყურადღება, საკუთარ თავთან გამართოს ის ბრძოლა და არა ერთმანეთთან და გვიყვარდეს უფალი, გვიყვარდეს მისგან დადგენილი ეკლესია და უფალი თვითონ არის მოსამართლე. სახარებაში წერია, ვინ ხარ შენ, ესე იგი, მოციქული ამბობს იაკობი, ვინ ხარ შენ ძმას რო განიკითხავ. ამიტომ არავინ არ უნდა განვიკითხოთ და უფალი არ ჩვენ არ განვიკითხავს. ძალიან დიდი ბედნიერი აღდგომა მინდა რომ გაუთენოს ჩვენ საზოგადოებას ღმერთმა, აი ეს აღდგომა, რომელიც მოდის თუ გვიქნებით სწორად გავევლით დიდ მარხვას. უღრმეს მადლობას მოგახსენებ ჩვენ უწმინდესთან ერთად და დიდხანს იყავით თქვენ და ბედნიერებას გისურვებთ. უღრმეს მადლობას მოგახსენებ თქვენ მობრძანებისათვის და აუცილებლად შემდეგ აი 2 საათს რა ვიღებ კიდე მოგიწევთ და ძალიან დიდი სიამოვნებით თუ დაგთანხმდებით ყოველთვის ჩვენი ეთერის კარის ყოველთვის იქნება თქვენთვის ღია დიდ პატივს გქცევთ. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ. კიდევ ერთხელ მობრძანებისათვის ჩემი სტუმარი გახლავთ მიტროპოლიტი დანიელი დათუაშვილი აუცილებლად კიდე მოვიწევთ ძალიან ბევრჯერ ესეთი საინტერესო საუბრისათვის და ბედნიერებას გისურვებთ. ხვალ დილით გავა განმეორებით ეს გადაცემა 6-ის ნახევრისათვის ფონდი ერთობა Facebook-ზე შეგიძლიათ მოიწონოთ და იქ იდება ეს გადაცემები. ხოლო ბევრი ადამიანი მირეკავს ხან ზარი ვერსია მოყავს ხარ რაღაცა და ვისაც რაღაცა გწყინთ ხოლმე ზოგი მწერს ინტერნეტით და ვისაც რაღაცა ვერ მოვიცალე ვისთვისაც ისე კონკრეტულად რაღაც შენდობას გთხოვთ, რაღაც შენდობის დღე და ახლა ეს გადაცემა არისო, მართლა არ მინდა რომ ყურადღება დაგტოვოთ, მაგრამ ხანდახან რაღაცები არის ხოლმე, ხშირად გამორჩება ხოლმე და ბოდიშ გიხდით იმისათვის, რომ ისეთ ყურადღებას ვერ გაქცევთ ხოლმე, როგორცაც საჭიროებთ, მართლა თქვენ ჩემო ღირსეულო მსმენელო და კარგად ზანდებოდეთ, დროებით გემშვიდობებით, კვირას დაგიმუნებით საღამოს 10-ის ნახევრისათვის და წარმატებებს გისურვებთ. მოიწონეთ ფონდი ერთობა ესეთი გვერდი არის Facebook-ზე და იქ იქნება ეს გადაცემები ყველა.